გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, მე გიგა პენია ვარ. მიგრანტების ეფექტი ქართულ ეკონომიკაში, თბილისი კაპიტალი ვარაუდობს, რომ შარშანდელთან შედარებით მიგრაციული ეფექტის მცირედით, მაგრამ მატება რეალისტურია. როგორც ანალიტიკურ ორგანიზაციაში აცხადებენ, ეკონომიკის ზრდის მიზეზებს შორის ტურიზმის პოზიტიური დინამიკა და მაღალი საკრედიტო აქტივობაც სახელდება. რაც შეეხება ინფლაციას, ორგანიზაციაში ელიან, რომ ფასების დინამიკა სამიზნეზე მაღალი დარჩება, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი კი წლის განმავლობაში 8% იქნება. ლარის გაცვლითი კურსი კი გამყარებას აჩვენებს. მილიონამდე ტურისტი პირველ კვარტალში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით გასულ სამთვეში საქართველოს 11% მეტი ტურისტი ეწვია, ვიდრე შარშან იანვარ-მარტში. გაზრდილია საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობაც. ყველაზე მეტი ვიზიტორი თურქეთიდან, რუსეთიდან და სომხეთიდან გვეწვია. რუსეთთან მიმართებით 16%-იანი კლება. ტოპ 10-ში ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა არ არის. პოლონეთი და გერმანია 15 ქვეყანას შორის მე-11 და მე-12 ადგილს იკავებს. პოლონეთიდან ზრდა 16%, გერმანიიდან 48. მე-14 პოზიციაზეა ჩინეთი, საიდანაც 9900 ვიზიტორი შემოვიდა. ჩვენთვის სასიხარულოა, რომ იზრდება ტურისტული ნაკადები ევროპის ქვეყნებიდან, განსაკუთრებით გერმანია, პოლონეთი და სხვა ქვეყნები, ისევე როგორც მზარდია ტურისტული ნაკადები ყურის ქვეყნებიდან. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს დივერსიფიკაციის პოლიტიკას და შესაბამისად ვაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას საერთაშორისო არეალზე, იმისთვის რომ მიმდინარე წელს ჩვენ ვიხილოთ კიდევ უფრო მეტი საერთაშორისო მოგზაური ჩვენ ქვეყანაში, მივიღოთ კიდევ უფრო მეტი შემოსავალი ტურიზმის ინდუსტრიიდან და ტურიზმის სექტორში ჩართულმა მეწარმეებმა უზრუნველყონ და შექმნან კიდევ ახალი სამუშაო ადგილები. ანუკა ჯოხაძე შემოგვერთდება ტურიზმის სექტორის შეფასებებით და საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში გაგვაცნობს ბიზნესის პოზიციებს. 32 საკითხი მთავრობის ხდომაზე. აღმასრულებელი ხელისუფლება საათნახევარში ხდომას გამართავს. საკითხებს შორისაა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტი, ზოგადი განათლების შესახებ კანონპროექტი და პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტი. ერთი საკითხი საიდუმლოა. ხდომის დეტალებითა და BMG-ს აქცენტებით საქმის კურსში თელარა გელანდია შემდეგ გამოშვებებში ჩაგვაგანებს. 50 ქართული კომპანია დახმარებას მიიღებს. საქართველოში ბრიტანეთიდან, ნიდერლანდებიდან და საფრანგეთიდან ეგრეთ წოდებული ბაიერები ჩამოვიდნენ. ისინი ექსპორტიორი კომპანიის საწარმოებში უკვე იყვნენ და იმ შესაძლებლობებს გაეცნენ, რაც ქართულ კომპანიებს ექსპორტის მიმართულებით აქვთ. კომპანიები დახმარებას კავშირებისა და ბაზრების გაფართოების მხრივ მიიღებენ. ექსპორტის მხარდამჭერ პროგრამა სააგენტო აწარმოეს საქართველოში USAID-ის მხარდაჭერით და საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია OCO Global-ის ჩართულობით ასრულებს. ჩვენი ახალი წარმომადგენლობითი ოფისების პროგრამის ფარგლებში საქართველოში მასწავლებს სხვადასხვა წარმომადგენლებს, მათ შორის ბრიტანეთიდან, ნიდერლანდებიდან, საფრანგეთიდან. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ესენი მუშაობენ სხვადასხვა სექტორებში, მათ შორის სათამაშოები, ტანსაცმელი და სხვა. ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა, რადგანაც ეს პირველად ხორციელდება ამ ფორმატში და დიდი იმედები გვაქვს, რომ მოხდება სხვადასხვა შეთანხმების მიღწევა სწორედ ამ ვიზიტის ფარგლებში. რა თქმა უნდა, ჩვენი საბოლოო მიზანია, რომ მოხდეს გარკვეული შეთანხმების მიღწევა და მეტი ექსპორტის ახალისება საქართველოდან. ვეხმარებით 50 ქართულ კომპანიას, რომლებსაც საექსპორტო კავშირებისა და ბაზრების გაფართოება სურთ. ჩვენ ხელს ვუწყობთ კომპანიებს გაიგონ, რა შესაძლებლობები აქვთ უცხოურ ბაზრებზე და უკავშირდნენ შემსყიდველებს სხვადასხვა ქვეყნიდან. თბილისში სამდღიანი ვიზიტით ვიმყოფებით საერთაშორისო შემსყიდველებთან ერთად, რომლებიც დაათვალიერებენ ექსპორტზე ორიენტირებული ქართული კომპანიების საწარმოებს, შეხვდებიან და გაესაუბრებიან მათ წარმომადგენლებს. ეს ვიზიტი ხელს შეუწყობს ჭიდროდ კავშირების დამყარებას ქართულ კომპანიებსა და საერთაშორისო შემსყიდველებს შორის, რაც თავის მხრივ დაეხმარება კომპანიებს საერთაშორისო ასპარესზე ჩენასა და ახალი საექსპორტო ბაზრების მოძიებაში. არსებული პროგრამა ჩვენი კომპანიისთვის იყო ერთგვარი мотиваცია, რომ დაწყებულიყო მოლაპარაკებები საერთაშორისო კომპანიებთან ამ პროგრამის ფარგლებში. ფაბრიკა 1000-ში ინერგება ექსპორტის მასტიმულირებელი მექანიზმები, რაც წარმატებულად მოქმედებს პროდუქტების დივერსიფიცირებაზე და ხელს უწყობს საერთაშორისო გაყიდვების ახალისებას. ასეთი იყო საქმის კურსი ამ დროისთვის. ერთმანეთს ზუსტად 13:40-ზე შევხვდებით დროებით.